Октомври сапарламенту арчевнебам деги ормуз да шуиди дгэрс хрчеба ми ухадават Сакартвелос президентис дапирабиса ром арчевнебам де ори цвитадре. Сакартвелоши беври евро дамкурабели чамо видо да Централур сарчевну комиссия ши утос дамкурабел так рзелу адиньян миссия регистрирабули амдром де арарис. Оппозиции сарома дгелта ганцхадабит хайрис уплебис мир евроструктурабши гагзавнули моцовис ми ухадават маши арчевнебис конкретули тарихи мититабули ари корамац утос дамкурабелта Сакартвелоши дроула чамо слаши аперха. Тава да утоши ацхадабром ход момуал курас гахтабац нобули туродис дарамдени дамкурабели чамова организации дан Сакартвелоши. Арчевнебзе утос гдзелвадиани садамкурабло миссия ЦСКОში ჯერ დარეგისტრირებული არ არის. Коалиция ქართული ოცნება ამაში მოქმედ ხელისუფლებას და უშუალოდ ქვეყნის პრეზიდენტს ადანაშაულებს. Მოწვევა, რომელიც გააგზავნა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ, იყო ძალიან აბსტრაქტული და ამაზე ჩვენ თავის დროზე ვლაპარაკობდით. Იყო ზოგადი ხასიათის და ყველაზე მთავარი ინფორმაცია იყო მაშინ, როდის ტარდებოდა ეს არჩევნები სინამდვილეში. მიხელ სააკაშვილმა, მიუხედავად იმისა, რომ მთელ მსოფლიოს მისცა პირობა, რომ პოლიტიკურად არჩევნების თარიღი დიდი ხნით ადრე იქნებოდა ცნობილი, გასაგები აქტი იმ დღეს 60 დღით ადრე უნდა გამოეცა, ეს პირობა არ დაიცვა. Ანუ პირობა, რომ ორი თვით ადრე აქ იქნებოდა ნეოთოს გრძელვადიანი დამკვირვებლები, დაირღვა საქართველოს მთავრობის გამო. Велодебит, რომ უფრო მეტი დამკვირვებელი უნდა ჩამოვიდეს ყველა რეგიონში, ყველა რაიონში უნდა იყოს. Როგორც საერთაშორისო დამკვირვებელი მობილიზებული, ასევე საზოგადოების წარმომადგენლები და ჩვენი კოალიციის წარმომადგენლები თვითონ ადგილებზე. 5 ივლისს საქართველოს პრეზიდენტმა ევროსაბჭოს პრეზიდენტის ჰერმან ვან რომპეისთან დასწრებით განაცხადა, რომ საქართველო ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებისთვის ევროპიდან ბევრ დამკვირვებელს ელოდება. საქართველოს ოქტომბერში წინელის საპარლამენტო არჩევნები ჩვენ პატიჟებთ მაქსიმალურ რაოდენობის ევროპელ დამკვირვებელს, ევროპარლამენტის, ევროკავშირის დამკვირვებლებს. დამკვირვებლები იქნებიან ძალიან ბევრი, ძალიან ეფექტური, მათ შორის საქართველოს მთლიან მასშტაბით და ეს ამ დამკვირვებს იქნება სრული ინფორმაცია არჩევნების მიმდინარეობის შესახებ და მე დამერწმუნეთ, რომ ეს არჩევნები იქნება აღიარებული როგორც თავისუფალი და სამართლიანი. ეუთოს დემოკრატიის ინსტიტუტისა და ადამიანის უფლებების დაცვის ოფისის პრესპიკერი ტომას რაიმერი მეცხრე არხთან საუბარში ადასტურებს, რომ ამ დრომდე ცნობილი მართლაც არ არის თუ რამდენი დამკვირვებელი ჩამოვა საქართველოში. სადამკვირვებლო მისია საქართველოში ჩამოსასვლელად მზადებას მომავალი კვირიდან დაიწყებს. მეთოდოლოგიის მიხედვით არჩევნებამდე ქვეყანაში ჩასვლა 6 კვირით ადრე ხდება. ჯერჯერობით არ შემიძლია ვთქვა თუ რამდენი დამკვირვებელი გაემგზავრება საქართველოში. დეტალური ინფორმაცია მომავალ კვირას მექნება. ჩვენ ოფიციალურ განცხადებას გავაკეთებთ. არჩევნებზე სადამკვირვებლო მისიით დღეს მხოლოდ ორი საერთაშორისო ორგანიზაცია, ამერიკის რესპუბლიკური და ეროვნულ-დემოკრატიული ინსტიტუტია რეგისტრირებული.